ლექსები, ჩემი ლექსები. აღსარებაა სულის, ის რაც ხმამაღლა არ მიყვანს, ის რაც შამსჯავროს უცდის. სულის ვედრებას ვამსგავსებ, სიცოცხლის განცდას წუთის. ხურცლებს გავანდეს სათქმელი ლექსებით ვამბობ წუხის. სათუდად გულს რომ აღმოხდა, რაც ტკბილია სულის. მინდა ხმამაღლა ვიყირო, ამით დავარღვევ დუმილს. ვარდის ფურცლებად ავკინძე არ სურს, ოცნება ფუჭი. ხელში კალამი მიჭირავს, ფურცელზე გამაქვს ხნული. ლექსი ხომ სულის არკია, თითქოს დედა ხარ გუთნის. სთესავ მოიმკი იმასვე, რასაც დასთესავს სული. ლექსები, ჩემი ლექსები, აღსარებაა სულის. ვით უფლის საგალობელი ამღერებას რომ უცდის. ის რაც არ მithქვამს ხმამაღლა, ვეღარ დავტიე გულში. მე იმ ლექსების არ მჯერა ყალბობს და ამბობს ტყუილს, ვინიცის იქნებ მაკურთხოს, უფალმა დედად გუთნის. მუდამ რწმენა მაქვს, ამიტომ მადლობელი ვარ უფლის. და ხმამაღლა აღმოთქვი, ახლა სამსჯავროს უცდის, ხელში კალამი მიჭირავს, ფურცელზე გამაქვს ხნული. მადლობ. გამარჯობა ქალბატონ მანანა, მოგესალმებით. მიხარია რომ დღეს ისევ შევხვდით პოეზიის 5 წუთით ერთმანეთს და YouTube-ის მაყურებელს შევთავაზებთ ამ ულამაზეს ვირტუალურ საღამოს. 2 სიტყვი თქვენ შესახებ, ვინც არ გიცნობთ და აი დღეს ჩართა ზუსტად ეს არხი, ეს გადაცემა და გიყურებთ თქვენ. ძალიან კარგი. მოგესალმებით. სიამოვნებით 2 სიტყვას ვიტყვი ჩემს შესახებ. ჩემს თავზე დიდი წარმოდგენა არ მაქვს და არც მაქვს დიდი პრეტენზია, უბრალოდ მოყვარული ვარ, მეც ერთი თქვენთაგანი ვარ, წერ ლექსებს. ეს ყველა მიცის, მე ახლა არც ემიგრაციაში დამიწყია წერა, ბავშვობიდანვე წერდი, ბავშვობიდანვე მღეროდი, მაგრამ ერთს დავამატებ, ჩემში უფრო დიდი პოტენციალი იყო სიმღერის და მიწინასწარმეტყველებდნენ კიდევაც დიდ მომღერლობას, მაგრამ რატომღაც ავწდი, მე თვითონ არ მინდოდა ამის გაგონება და ბრაზი მომდიოდა, ვინც კი ამას მეტყოდა. რომელიც ძალიან სამანებელი გამიხდა. აქვე ჩაგეკითხებთ, რომელ ჟანრში? უფრო ესტრადა, უფრო ნაკლები, უფრო ხალხური სიმღერების თვითნასწავლი ვარ, ასევე მე მუსიკალური განათლებაც არ დავასრულე, კი ვსწავლობდი მე ჩემი რაიონის მუსიკალურ სკოლაში. ჩემი პედაგოგი ნათელა გოგშელიძე მახსოვს. ძალიან არაჩვეულებრივი ქალბატონი ბრძანდება, ნიჭიერესი, უთბილესი და სხვაებიც რა თქმა უნდა, მე მადლიერი ვარ ყველას იქ არსებობენ რაჭაში ძალიან კარგი ანსამბლი იავნანა. ქალბატონი ჰირინა და მარინა, მე მათ მივესალმები. ძალიან მადლობას უხდი ასე ხმამაღლას ყველას. ვუერთდები თქვენს მისალმებას და დიდი სიმპათიით მეც მოვიკითხავ ემიგრაციიდან. ასევე როგორც ვიცი, კარგად უკრავთ ფანდურს და შემთხვევით ბატონი ბაგრატიონის ფანდური ხომ არ გაგვწევს? არა, საყვარელო. დარწმუნებული ვარ, თუ კი ამ გადაცემას ნახავს, აუცილებლად გისაჩუქრებთ. ფიქრობ, რომ მას ეს ბიზნესი აქვს, ამდენადაც მახსოვს ძალიან ადრე ვუყურე სიუჟეტს, სწორედ ამ გადაცემას ამ ფანდურებთან დაკავშირებით. და სიმბოლურად გავაჟღეროთ, არ იქნება ეს რეკლამა არანაირად. ძალიან კარგი, მე მჭირდება შეცვლა ნამდვილად ისეთი ფანდური გამომიგზავნეს, ესე იგი იმის აწყობა, აი წერტილებს ვიჭერდა დროდადრო რაღაცას მაინც რომ აი ხმაც კი გამიფუჭდა რომ არ მღეროდი, სულ ვამბობდი რომ მე საქართველოში დავბრუნდები, მე ვიმღერებ, მე დავწერ, მე იგი, მაგრამ ისე გავიდა 20 წელიწადი, ეს არ დადგა, ეს მე არ დადგა და ისევ იმდენად მაკლია ეს ყველაფერი, გაჭინაურდა ეს პროცესი. ჭირდება ეს ყველაფერი, ეს განტვირთვა. შეიძლება ვინმე დაგცინოს რა გემღერებად, რა გელექსებად. აი რომ არ გვემღერება და რომ არ გველექსება, აი ზუსტად იმიტომ მოდის ეს პოეზია, თორე მე ბავშვობიდან წერდი. მე მადლიერი ვარ ჩემი პედაგოგების, ქიონიან ემსწორიძეს, ცხონდეს მისი სული, მან მე ფრთები შემასხა და მისი ხელდასმული ვარ, რასაც ქვია და აი მან გამაბედია მე ლექსების წერა. საერთოდ არ ვაპირებდი ჩემი ლექსების გამომჟღავნებას და დაწერას, მაგრამ ემიგრაციამ ესეც გადამალახია ეს ზღუდე. სხვა რა თქვა, მე პოტენციალი გაღვივდა და ეს პოტენციალი ზუსტად ფორმა მიეცა კრებულების ლექსების სახით. აი და მაქვს ქალბატონო ეკა თქვენ კარგად იცით, მე მაქვს 2 წიგნი ატვირთვას ელოდება.
ჩაშვებას ელოდება, იმიტომ რომ ბევრგან მქონდა, მე თბილისში მყავს მეგობარი ციცინო რატიანი, ფილოლოგი, არაჩვეულებრივი ადალ ქალბატონი, არაჩვეულებრივი ქმარშვილის პატრონი და მეხმარება ამითი უნდა რომ რამდენიმე გამომცემლობა მოიარა და ჯერჯერობით არ შევჯერებულ ვართ, იმიტომ რომ ძალიან გაძვირდა მაპატიეთ, აი ესე ხმამაღლა მინდა ვთქვა, ემიგრანტები რახანც ვართ გონიათ რომ აქ ფული ძალიან იოლისაშოვნელია. ხო, 2 წელზე მეტია ეს წიგნები, ეს ორტომეული უნდა გამოვიდეს და აი ეს კიდევ აგერ ახალი, სრულიად ახალი. როგორც მივხვდი ფინანსურ მხარეზე დამოკიდებული და აქვე გავაჟღერებ ამ ფრაზასაც დაინტერესებულ პირებს თამამად შეუძლიათ რომ დაგიკავშირდეთ და ამ ტომეულის გამოცემაში წვლილი შეიტანოს. არა, ამას მე ვამბობ მოქალაქე ჟურნალისტი. ხო, და ელოდება, მაგრამ ხო და ჯერჯერობით არ შევჯერებულ ვართ, იმედია დაიბეჭდება. მაქვს საკუთარი ლექსები, საკუთარ სიმღერებზე დაწერილი, საკუთარ ლექსებზე დაწერილი სიმღერებით, სხვა პოეტებზეც ეს მანამდე ახალგაზრდობაში და ჩემი ემიგრაციაში წამოსვლის ერთ-ერთი სურვილი აუცილებლად იყო ჩემს სიმღერებზე დამეწერა მუსიკა და ამის საშუალება მქონოდა, მაგრამ ჯერჯერობით ეს ვერ გამოვიდა. ესე იგი, როგორც მივხვდი, დაბადებიდან ხართ მუსიკოსი და პოეზია შეძენილია? არა, თანხლებია ორივე, თანხლებია, მაგრამ ვფიქრობ ცოტა მეტი პოტენციალი მქონდა სიმღერის მიმართ, მუსიკის მიმართ, იმიტომ რომ მთელი ოჯახი მღეროდით. დედა გიტარას უკრავდა, ყველა ინსტრუმენტს უკრავდა და 6 დები ვართ. ანუ ორივე თვითნასწავლია, მუსიკაც და პოეზია? მუსიკა ნაწილობრივ სწავლობდი მუსიკალურ. საუბრობ თანდაყოლილ ნიჭზე და შეძენილს. ხო, ასეც ვთქვათ, მე სცენაც ბავშვობაში არც სცენა არ იყო ჩემთვის უცხოხილი, მაგრამ ჩემივე სიჯიუტით ეს ნაბიჯი ვერ გავბედე, ხალხი ცოტა სხვანაირი იყო და სხვანაირად ღებულობდნენ ამ ყველაფერს და ცოტა ფაქიზი სული მქონდა და ყველაფერი მოქმედებდა და არ მინდოდა ეს რაღაცები მომესმინა და ამიტომ ავწდი ამ ყველაფერს და ახლა ძალიან ვინაიდან ახლა ქართულ პოეზიას ვეხებით, ქართულად საუბრობთ და საქართველოზე იდენტობაზე არ შემიძლია რომ არ გკითხო და თქვენი დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით. მე ძალიან კარგი დამოკიდებულება მაქვს სხვათა შორის მაგის ვარ ემოციური მეტადრე და რასაც ძალიან საყვედურობენ. არ შემიძლია იმ წუთში არ უკასუხო, ზოგჯერ იმ წუთში არა, მაგრამ აი სწორად რასაც გრძნობ და რასაც გამიზდი, მე ბოროტება ჩემს სულში არ მაქვს და არც პოლიტიკური განცხადება მინდა გამომიდეს, არც არაფერი. უბრალოდ სხვა ქვეყნიდან რომ ხედავ შენს ქვეყანას უჭირს და ცოტა ვერ არის კარგი სიტუაცია და ჩვენს დაბრუნებაზეც არავინ ფიქრობს. აი ეს ძალიან დიდი ტკივილია. ბოლოს და ბოლოს ხომ და დადგეს ჩვენი დაბრუნების ჭირო არ ამითხართ აღჭურვილი. ჭირვარ ამითვით, ზუსტად აღჭურვილი და აი ამ თემაზე დაიწერა ზუსტად აი ეს ლექსი. თუ არ დამძრახავთ და თუ არ გამიბრაზდებით, რას ამბობ დიდი ყურადღებით, ორმაგი ყურადღებით გისმენთ. აი ზუსტად ამ თემატიკას ეხება ახლა რაც საქართველოში ხდება, ეს რამდენიმე თვის წინანდელი დაწერილი ლექსია. რამდენ საფასებთ საქართველოს, რამდენად გიღირთ? რამდენ საფასებთ საქართველოს, რამდენად ყიდით? დედა სამშობლოს დატყვევა, რამდენი გიღირთ? აღმაშენებლის, თამარ მეფის, რუსთველის მიწის შახაბაზებზე, მურვანხურზე გაყიდვა მიდის. ნუ თუ ქართველნო აღარც კი გაქვთ, აღარც შეგრჩა ძარღვებში სისხლი, გმირ წინაპართა აღარ აგაქვთ არავის რიდი. ჩვენ თავგანწირვა სამშობლოსთვის ოდით განვიცით, ბევრი ყოლია კлау, ბევრი ყავს უბადლო გმირნი. შეზდეკ ქართველო, ასე რატომ დაპატარავდით ერს რომ შეეკარ დაგიმქიათ სანთლები მისთვის, ფარნავაზ მეფის თამომავალთ გვაშფოთებს ფიქრი. ნუ თუ დემეტრე თავდადებულის აქ შეგრჩათ სისხლი, შეზდეკ ქართველო და თუ არ ხარ სამშობლოს ღირსი, და თუ გაყიდი დაგერქმევა შვილი უღირსი. ბევრი ყოლია მეფეები, ცონარაც ბრიყვიც, მაგრამ სამშობლოს გამყიდველი არავინ ვიცით, რომ საქართველო წილნაყარია უფალთან ფიცით. ღვთისმშობლის დედის მარიამის წილხვედ რიგი, ხელის გულზია სატარები, სამშობლოს გული, რომის დაცვაში არასოდეს მოგედოთ რული. მიმატიანეთ შემოგვინახეს მრავალი მითიც, იყვნენ მეფენი, მათი ღვაწლით ყავდით ხანსვივლით, იყო გიორგი ბრწყინვალე მეფე სახელი მისი, შთამომავლობამ შეინახა
ლავწყინავს იგი აღმაშენებლის თამარ მეფის რუსთველის მიწის შახაბაზებზე მურვან ყრუზე გაყიდვა მიდის რამდენ საფასებთ საქართველოს რამდენად ყიდით დედა სამშობლოს დატყვევება რამდენი გიღირთ ყორღანაშვილთა შადიმანთა დამდგარა რიგი ხელი არ ახლოთ არ შეგრჩებათ ღალატი ყისი აქვე არ შემიძლია არ კითხოთ დღევანდელ საქართველოში რომელ მეფეს აქვს შანსი რომ იმეფოს ღირსეულად აი როგორც ეს ადრე იყო ჩვენი მატიანის ფურცლებზე მიღებული იმიტომ მე რეალურად ვერ მომესწარი ვერცეთ ეპოქას ხო როგორც თქვენ ჩვენ რა თქმა უნდა ამ ეპოქის შვილები ვართ და აი მე მისივ და ისევ დავით აღმაშენებელს დაუბრუნდებოდი მე ჩემთვის ძალიან დიდია დავით აღმაშენებელი საქართველოს გააერთიანა საქართველოს გამაერთიანებელი და ვისურვებდი მე არავისტი არასოდეს არ ყოფილვარ და არც ახლა ასე ვარ უბრალოდ მე მინდა ჩემი საქართველო იყოს ევროპის ნაწილი და მე მინდა უკეთესად ცხოვრობდეს ქართველი ხალხი ნამდვილად რასაც ვიმსახურებთ აი ეს არის ჩემი აზრი სხვას არაფერს არ ვიტყვი მე არავის არ მოუწოდებ რაიმეს და არავის არ ვამბობ არაფერს მე მინდა დაგვაბრუნონ და ქართველები არ იყვნენ ასე მიმობნეული მსოფლიოს ყველა ქვეყნებში აი ეს არის ჩემი საქმე ხო ეს მაინც და პირველი მესიჯი გვაქვს მაგრამ კარგი ეცით ეს მუხტი როდესაც თქვენი იტყვით მე ვიტყვით სხვები იტყვიან რაღაც საერთო ჯამში პერსპექტივა იქნება რეალურად ხო აი ეს ქვეყნის გადარჩენის ჩემს შემოქმედებაში თუ შეიძლება ასე დავარქვათ ამ ყველაფერს სიყვარულზე არასოდეს იმ ნაკლებად ძალიან თავგანწირული შეყვარებული არასდროს არ ყოფილვარ ალბათ ის ჩემი ნაკლიც არის და ყოველთვის ლექსები სულ პროტესტის ნიშნად იწერებოდა რაღაც არ მომწონდა რაღაც აი ამის და ამიტომ ახლაც გრძელდება ეს ყველაფერი და სამშობლოს თემატიკა ჩემს შემოქმედებაში ძალიან დიდია. უმეტესი ლექსები მაქვს, აი რომ გადახედოთ ჩემს ლექსებს, მართლაც სხვები სიყვარულზე წერენ, ჯერ ერთი ჩემს ასაკში უკვე, მაგრამ ასაკი პატარაც მქონდა, მაგრამ არც მაშინ ვიყავი დიდი ესა. აი ამის თქმა მინდოდა, ხო და ასე გრძელდება ეს ყველაფერი და დაწყებული მაქვს ხელტანიანი ნაწარმოები, რომელიც ემიგრანტის თემაზეა, რა თქმა უნდა, მაგრამ ნახევარი თითქმის დაწერილია. აი ეს ძალიან ბევრი ისტორიებია შესული შიგნით ემიგრანტებთან დაკავშირებით და თითქმის ალბათ დავწერ, მაგ არ მაქვს დრო და ვერ ვახერხებ ლექსიც წერო, ისიც გააკეთო, ის ძალიან დამძიმებული. როდის აპირებთ რეალურად შინ დაბრუნებას? თუ გაქვთ ამის განცდა, განწყობა პირველ რიგში? ალბათ ძალიან დავიღალე და 20 წელი მე მგონი საკმარისია ყველაფრისათვის, მაგრამ 20 წელია რაც ემიგრაციაში ბრძანდები? კი, 2006 წლიდან ვარ. დავბრუნდი, მაგრამ მე ისევ ჩამოვედი და აქ ამყავს ჩემი შვილები, ჩემი გიორგი წერეთელი. მაია აქ არის გათხოვილი და მას ორი შვილი ყავს და მას თავისი ოჯახი აქვს, სახლიც იყიდა ეხლა და ხო და არ ვიცი ჯერჯერობით სანამ ამ ყველაფერს აი რაც მაქვს უპირატეს მოდებული კი სერზე ასე ვთქვათ რაღაცები მაქვს დასასრულებელი აი მას დავასრულებ და მინდა ჩემს თბილისში ჩემს კერაზე დავბრუნდე და ალბათ აი ამ ბოლო იმას ეს ნაწარმოები აქ თუ ვერ დავასრულებ, აი დავჯდები ჩემს პატარა კუთხეს მოვიწყობ ჩემს კაბინეტს და იქ დავიწყებ სიბერეში. აი ამის დასრულებას თუ აქ ვერ დავასრულებ. განაახლებთ თქვენი ლექსების კრებულის გაზრდას. კი, რა თქმა უნდა, მე აი ეს კრებული, რომელიც გამოვეცი და მაქვს და არსებობს, მე კიდევ ვაპირებ ამის დაბეჭდას, იმიტომ რომ რა ვიცი, წილათაც მიც კი ნახა და იგი წილათაც ერგო მოწონება და მე თვითონ ჩემთვის ძალიან ძვირფასია. განახლება მოხდება ამ განახლება რაღაც შიგადაში ალბათ, ხო. ყდას არ შევცვლი, სახელი და გვარი თავისთავად იქნება და ალბათ დავამატებ კიდე ცოტა, მაგრამ ისე ეს ფინანსებზეც არის დამოკიდებული, მაგრამ აუცილებლად გამოვშვებ იმ წიგნსაც და ეს ორი წიგნისთვის მოფიქრებულიც მაქვს, რა თქმა უნდა, სახელიც და მე თვითონ დავარედაქტირებ, ბევრი არაფერი არ ჭირდება. მაინც გაივლის ამ ყველაფერზე ალბათ მალე გამოიცემა ეს არის ჩემი
აი მე მგონი დასასრულიც მომდევნო ლექსით, რომლითაც გნებავთ თქვენი ეს დავასრულო მაშინ მოკლე პოეტური ხო ესკურსია, ასე ვთქვათ, მოგზაურობა. რამდენად შევძლებ. მე გავიარე ჩემი ცხოვრების რაღაც ეტაპის გზა აღმართია. თესტი, ვიმკიდი, ხშირად მიცდია. ამომეძირკვა, ეკალბარდია. რაც დავიწყებით არ იბინდება, ის რაც ჩემს გულში სამთლად ანთია. რასაც ვერ წაშლის დრო და მანძილი, ვერც გამარჯვება და ვერც მარცხია. და ამ სიკეთეს ქარს ვერ გავატან, გულში იღრება როგორც ჰანგია. არ შემიძლია ზოგს ვერ შევაქცე, ვაჩრდილად და მაქვს მძიმე დარდია. მიყვარს განვლილი, აღმართ და აღმართი და ერთად ყოფნა კვლავ გვიხარია. ვიალერსები გარდასულ დღებს ჩემი ბავშვობა, რასაც ატყბია. მიყვარს ბუნების გამო ღვიძება, წვიმა ელჭექის შემდეგ დარია. მიყვარს ამერი, მიყვარს იმერი, მიყვარს კავკასი და იბერია. მიყვარს იმედი დღის გათენება, გარეთ დარია თუ აღდარია. ვერ შეველიე გარდასულ დღებს თრთოდი ლექსებად დიდი ხანია და ეს ლექსები დროჟამ შეერჩებათ, წამს დავიწყება არ უწერიათ. ხრებით ვატარე ჩემი ცხოვრების, ძიმე დარდი და მძიმე ჯვარია, ვერ დამაჩოქეს სიმართლისათვის, მძიმე ტკივილიც ამიტანია, უსამართლობაც ბევრჯერ ვიწვნიე, სიმართლე მაინც გამიტანია. მინდა მომავალს შვებით გავხედო, თვარიც მიღივის ეშკით მთვრალია. ვიცი ეს ლექსი დროჟამ შეერჩება, აგერ ეს დღეც და აგერ ხვალია. ულამაზესია, მაინტერესებს ახლა მინი ბლიც ინტერვიუ. წვიმა უფრო გიყვართ თუ თოვლი? თოვლი. თოვლი და რატომ? ფიფქები. რაღაც ჩემი სულის მონათესავეს უფრო გრძნობ, წვიმა უფრო მასევდიანებს. წვიმაზე უამრავი ლექსი მაქვს, გასაფხულზე უამრავი ლექსი მაქვს, აპრილზე, მაისზე, რა ვიცი. ამისთვის თქვენი საყვარელი ფერი? ჩემი საყვარელი ფერი სხვათა შორის წითელია. ყვავილები ქრიზანთემებია და ამ ტექსტსაც ქრიზანთემები დაედო, საფუძვლად დედა სიყვარდა და მე მიყვარდა ჩემი. რას ნიშნავს ფერი წითელი თქვენთვის, როგორც პოეტისთვის? შემოქმედებითად რო უპასუხოთ. ჩემთვის წითელი ფერი ნიშნავს სიცოცხლის გახანგრძლივებას. უფრო კარგ ხასიათს ვდგები. არ მიყვარს სევდა უფრო ჩემში ცოტა ტკივილს იწევს. და ეს ჩემს ლექსები ძალიან ვიცი რომ ჩემი ლექსები ცოტა რთულია და ძალიან სევდიანია უფრო სევდა. შეგიძლია უპასუხოთ თუ თქვენ გირეკავენ, არ არის პრობლემა. არა მოიცდის ჩემი შვილი, არა მოიცდის. როგორც პოეტს, რომელი პოეტი გიყვარს და რომელი ლექსი და რატომ? გალაქტიონი ჩემთვის როგორც ყველასთვის მეფეა და ყოველთვის გალაქტიონი ჩემთვის ძალიან დიდია. მე ახლა არ ვიცი, მღელავ ძალიან და თორემ შემიძლია მე მოვყვე მისი ლექსი, თუ კი იქნება ამის საშუალება. შემოვნებით. მიყვარს ის ფერთოლის, ქალწულები ვითხილი და ამფენა, წუხარე გრძნობა ცივის სისხლის და სიყვარულის ასე მოთმენა. ძვირფასო, სული მეოსება თოვლით. დღები რბიან და მე ვბერდები, ჩემ სამშობლოში მე მოვლე მხოლოდ უდაბნო ლურჯად ნახავერდები. ოხასეთია ჩემი ცხოვრება. იანვარს მოძმეთ არ ბეძნელები, მაგრამ მე მუდამ მემახსოვრება შენი თოვლით ქალი ხელები. ძვირფასო, ხედავ შენს ხელებს, უღონოდ დახტილთა დაფნაში, იელებს ქრება და კლავიელი შენი მანდილი ამ უდაბნოში. ამიტომ მიყვარს ის ფერთოლის, ჩვენი მდინარის სიდიდან ფენა მწუხარე გრძნობა ქროღების მიმოლის და ზამბახების წყება და წვენა თოს ამ ნაირდეს ხარება ლურჯი და დაღალური სიზმრით დამთოვა როგორმე სამთარს თუ გადავრჩი, როგორმე ქარმა თუ იმატოვა. არის გზა, არის ნელი თამაში და შენ მიდიხარ მარტო, სულ მარტო. მე თოვლი მიყვარს შენს, როგორც შენს ხმაში ერდროს ფარული გარდი მიყვარდა მაშინ, მათხრობდა მაშინ ლურჯი დღების თეთრი ბროლება, მინდვრის ყვავილი შენს დაშლით თმებში და თმების ქარით გამოკროლება. მომწყურდი ახლა ისე მომწყურდი, ის უბინავოს ყოფნა ბინაში, თეთრი ტყების მომყვება გუნდი და კლავ მარტო ვარ მე ჩემს წინაშე. თოს ამ დაერდის ხარება ლურჯი და დაღალური სიზმრით დამთოვა. როგორმე სამთარს თუ გადავრჩი, როგორმე ქარმა თუ იმატოვა. ულამაზესია. ამბობენ თოვლში ენძელები ძალიან კარგად ყვავიანო. და ამ ნოტაზე რო დავასრულოთ, ანუ თქვენი სამერმისო მესიჯი, მოდი ესე იყოს.
ლაკონურად რო ვთქვათ. კიდევ რაიმე? დიახ, სამერმისო ერთი. მაშინ დედაზე ვიტყოდი ისევ და ისევ მოლექს. ფერად ყვავილებში მიყვარს ია. მათ ეკუთვნეთ ჩემი გული, ჩემი ღიმილია. გაზაფხულის מחარულად თავი არ უყია, მიჯნურ თათვის გულის კარი ფართოდ გაუღია. ყველგან სადაც კი წავედი დავეძებდი იას. დედის თვალით მომზირალებს დედის ღიმილიანს. გაზაფხულზე როცა დღეში აყვავდება ია. ყველა ბუჩქთან ძველებურად გვიცდის გვიღიმიან. აწაწინა ლურჯთვალება მინდვრის ყვავილია. გაზაფხულის ბილიკებით მისკენ რომ იდია. დედისათვის დამიკრიფავს და სხვას წაუღია და ეს გულის მჯუღარება გულს არ დაეტია. ან რად ვიქვი ამ ტკივილებს ასეთ ტკივილიანს მინდა ისევ შემეგობა უშენობა მტკივა ამბობენ რომ დედის რემზე იშვა ია მას ბავშვობის სევდიანი მოგონება ქვია მადლობთ ყურადღებისათვის დიდი მადლობა ასეთი ლამაზი საშემოქმედო გადაცემისთვის და დაგვემშვიდობეთ სიამოვნებით ყველას დაგემშვიდობებით წინასწარ მადლობას გიხდით, ვინც კი მოусმენთ, ვისაც კი მოგეწონებათ ეს გადაცემა და კმაყოფილი დაარჩებით, რაღაც ჩემი სათქმელი თუ მოვიტანეთ თქვენთან. სუმცირედით მაინც მე ბედნიერად ჩავთვლით თავს. უღრმესი მადლობა ყველას ყურადღებისათვის, უღრმესი მადლობა თვითონ ქალბატონ ეკას, უნიჭიერეს ჟურნალისტს, ხელოვანს, შემოქმედს, რა ვიცი ძალიან თარგმნებს და რა ვიცი ძალიან ბევრი კარგი. დიდი მადლობა დღევანდელი დღისათვის. კეთილი სურვილები დროებით. ნახვამდის.